მე ვარ მარიამ საძაგლიშვილი, პირველი ჯგუფის ინვალიდი, შრომის უნარო, 60 წლის. ერთდროულად ვებრძვის სამ ურთულეს ნევროლოგიურ დაავადებას. არ მაქვს მედიკამენტები, არ მაქვს პროდუქტი. დღიდან დღემდე მშიერი ვარ, უწამლო ვარ, ტკივილგამაყუჩებელიც კი არა მაქვს, რომ მოდნავშერი მსუბუქო მდგომარეობა და გავყურებ კარებს, რომ ვინმე მოაკაკუნებს ღვთისმიერი ადამიანი და მომაწვდის საჭმელს. ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ, გთხოვთ, ძალიან გთხოვთ, შემეწიოთ და დამეხმაროთ. პროგრესირებს ეს დაავადება, წინ მიდის, ვერ ვაჩერებ. კუნთები განველია, კუნთის განლევა მაქვს, ფაქტიურად ფეხი აღარ მაქვს, ჩხირი მაქვს ფეხის მაგივრად, ვერ დავდივარ, ვერ წვები. ისეთი ტკივილები მაქვს, რომ ხელზე მიქვენია, რომ იმაზე გადასულიყო ტკივილი და აქცენტი იმითო გადამეტანა. შიმშილი და წისები შეახორმე საერთოდ ღამე რო დავწვები, არ გასვენებს შიმშილისაგან, ვერ ვიძინებ. იმედი მაქვს ღმერთის და იმედი მაქვს თქვენი, რომ დამეხმარებით და გამინახევრებთ სატკივარს.